საქართველოს ეროვნული ნაკრების საფეხბურთო მოგზაურობა დასრულდა. ჩვენმა ნაკრებმა ევროპირველობაზე საოცარი თავდადება და ბრძოლის უნარიანობა აჩვენა, რის სიწყალობითაც ჯგუფური ეტაპი გადავლახეთ და მერვედფინალში ვიასპარეზეთ. საქართველოს ნაკრებმა მსოფლიო მედია აალაპარაკა. BBC დაწყებული ევროსპორტით დამთავრებული ჯვაროსნებზე ყველა საუბრობს. 2016 წლის ისლანდიის შემდეგ საქართველო გახდა პირველი დებიუტანტი, რომელმაც ევროპის ჩემპიონატის ჯგუფური ეტაპი გადალახა და თან ტურნირს გარკვეულ კომპონენტებშიც ულიდერა. იგივე გიორგი მიქაუტაძე სამი გატანილი გოლით ამ დროისთვის ტურნირის თანაბომბარდირია, ხოლო გიორგი მამარდაშვილმა 39-ჯერ იხსნა საქართველოს კარი გაშვებული ბურთისგან და ამ შედეგით ერთპიროვნულად ლიდერობს მეკარეთა სიას. ასეთი ჰეროიკული პერფორმანსის ფონზე ჩნდება საკმაოდ ბუნებრივი შეკითხვა. რა თანხა გამოიმუშავა ეროვნულმა ნაკრებმა ჯერ ევრო 2024-ზე მოხვედრით, ხოლო შემდეგ ჯგუფური ეტაპის დაძლევით? საბერძნეთთან ისტორიული გამარჯვების შემდეგ საქმეში ჩაერთო ქართულ ბანკი, რომელმაც საქართველოს ნაკრების მოტივაციის დამატებით მხარდასაჭერად ასეთი პირობა წარმოადგინა. საქართველო ჯგუფური ეტაპის დაძლევის შემთხვევაში 30 მილიონ ლარს მიიღებდა, ხოლო ყოველი შემდეგი ეტაპის გადალახვისთვის დამატებით კიდევ 30 მილიონ ლარს. მხოლოდ ევრო 2024-ზე მონაწილეობისთვის ნაკრებმა უეფასგან 9.25 მილიონი ევრო მიიღო, ისევე როგორც თითოეულმა მონაწილე ნაკრებმა. თუმცა ამას სხვა თანხაც დაემატა. კერძოდ, ტურნირზე პორტუგალიასთან მოგებული მატჩისთვის მილიონი ევრო, კიდევ ერთი ჩეხეთთან ნათამაშები პრიზთვის 1.5 მილიონი ევრო, ხოლო მერვედფინალში გასვლისთვის 1.5 მილიონი ევრო მიიღეთ. ამგვარად საქართველოს ნაკრებმა ჯამში 12.25 მილიონი ევრო გამოიმუშავა, რაც ჩვენთვის პატარა თანხა სულაც არ არის. 12.25 მილიონ ევროს ბანკმა ქართულ თავისი დაპირებული 30 მილიონი ლარის დაუმატა, რითაც საერთო თანხა ლარებში დაახლოებით 67 მილიონს მიაღწია. საინტერესოა, რა თანხას გამოვიმუშავებდით, თუ კი საქართველოს შემდეგ ეტაპებზე გავიდოდა. უეფას მე-4 ფინალური საგზურისთვის 2.5 მილიონი, ნახევარფინალისთვის 4 მილიონი, ვიცე-ჩემპიონობისთვის 5, ხოლო ჩემპიონობისთვის 8 მილიონი ევრო ჰქონდა გამოყოფილი. ანუ ჯამში საქართველო ევროპის ჩემპიონობის შემთხვევაში 28.25 მილიონ ევროსა და ბანკი ქართულსგან დამატებით 150 მილიონ ლარს გამოიმუშავებდა. თუმცა საქართველოს ნაკრები უეფამ ფინანსურად დააჯარიმა კიდეც. ჯგუფურ ეტაპზე მონაწილე 24 ნაკრებიდან მხოლოდ 3 გადაურჩა უეფასგან გარკვეულ ფინანსურ ჯარიმებს: ესპანეთი, საფრანგეთი და სლოვაკეთი. ყველა სხვა დანარჩენი ნაკრები დააჯარიმეს მატჩების დროს გულშემატკივართა მხრიდან ან სხვა დისციპლინური დარღვევების გამო. მთლიანობაში საქართველოს ნაკრების ჯარიმების რაოდენობამ 46.000 ევრო შეადგინა. ყველაზე მეტად ამ მხრივ ხორვატები დაზარალდნენ 220.875 ევროთი. შემდეგ მოდიან ალბანელები 171.375 ევროთი და ბოლოს სერბები 166.625 ევროთი. საქართველოს ნაკრებმა ამ დროიდან სწორება მომავალ ტურნირზე მსოფლიოს ჩემპიონატზე უნდა გააკეთოს, რომელიც 2026 წელს ამერიკაში, მექსიკასა და კანადაში გაიმართება. ტურნირის სიდიდიდან გამომდინარე, მუნდიალი ევროს რომ შევადაროთ, საპრიზო ფონდი გაცილებით მაღალია. იგივე 2022 წლის კატარში გამართულ მუნდიალზე საპრიზო ფონდი 440 მილიონ დოლარს შეადგენდა, სადაც ჩემპიონმა არგენტინამ 42 მილიონი დოლარი მიიღო, მაშინ როცა მიმდინარე ევროს ჩემპიონი მხოლოდ 8.6 მილიონს მიიღებს. საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა 2024-ზე ისტორია დაწერა. სადებიუტო ტურნირზევე შეძლო ჯგუფიდან გასვლა და, რაც მთავარია, ნეიტრალური გულშემატკივარის გულიც მოიგო. ვინაიდან ევროპირველობის საზაფხულო ციებცხელება უკვე დავასრულეთ, ახლა დროა ტემპი არ დავაგდოთ და გაზრდილი თამასის ფონზე ახალი ტურნირისთვის მოვემზადოთ, კერძოდ კი უეფას ერთა ლიგის ახალი გათამაშებისთვის, რომელიც სექტემბერში დაიწყება და მეტოქეებად ალბანეთის, ჩეხეთისა და უკრაინის ნაკრები გუნდები გვეყოლებიან.